მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებ ჩემი რუბრიკის სერიას. ვფიქრობ, კარგად მივდივართ, რადგანაც არის დაინტერესება. შესაბამისად, ჩემგანაც მოდის ინიციატივა, რომ უფრო და უფრო მეტი გავაკეთო. დღეს მყავს ერთი ძალიან კარგი სტუმარი, დარჩი თარხზე. დღევანდელი ჩემი სტუმარი არის გამორჩეული თავისი კონტენტით, თავისი გატაცებით. მან ჩერნობილში იმოგზაურა ორჯერ და არა მხოლოდ ჩერნობილში, საქართველოს ყველა მიტოვებული ადგილი აქვს მგონი ნანახი. ჩემი აზრით, საქართველოს YouTube სივრცეში აქვს ყველაზე განსხვავებული კონტენტი. მე პირადად ხშირი მაყურებელი ვარ ალექსის. დიახ, მეგობრებო, თუ გეცნობათ, ვიზეც მაქვს საუბარი, სწორედ ჯეოსტალკზე ვსაუბრობ. თუ არ გაქვთ ჯერ მისი არხი გამოწერილი, რა თქმა უნდა, დისკრიპშნში ციხილავთ მისი არხის ბმულს, კომენტარში წავყინავ, აუცილებლად გადადით და გამოიწერეთ, რადგანაც აქვს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და გამორჩეული კონტენტი საქართველოში. გამარჯობა ალექს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ დამპატიჟეთ თქვენს გადაცემაში. მადლობა შენ, რომ დამთანხმდი ჯერჯერობით კიდევ ექსპერიმენტალურ ვლოგში. დღევანდელი დღის თემა მაინც მინდოდა ყოფილიყო ძალიან საინტერესო, ბევრისთვის საინტერესო, რადგანაც მოგეხსენებათ, საქართველოდანაც იყვნენ ლიკვიდატორები ჩერნობილში წასულები და ვინ წარმოიდგენდა, რომ რამდენიმე წლის შემდეგ ლიკვიდატორები არა, მაგრამ სამოგზაუროდ წავიდოდნენ ჩერნობილის დასათვალიერებლად. მიუხედავად იმისა, რომ ამხელა ტერიტორია არის მიტოვებული და რადიოაქტიური, ჩვენი ალექსი ორჯერ იყავი, ხომ ალექს? კი, ორჯერ ვიყავი, ერთხელ 2017-ში და ერთხელ 2018-ში. ორჯერ იყო ჩერნობილში და როგორც ხედავთ, ჯერჯერობით ერთი თავი აქვს, ორი ხელი აქვს და ორი ფეხი აქვს, უსაფრთხოდ იმოგზაურა. ალექს, კიდევ ერთხელ გამარჯობა და მინდა მიესალმო ჩემს მაყურებლებს, ცოტა 1-2 სიტყვით მოუყვე შენ შესახებ. საიდან გაგიჩნდა მსგავსი იდეა, რომ თუნდაც ჩერნობილში წასულიყავი, მოგე არა ყველა მიტოვებული ადგილი თბილისში და არა მხოლოდ თბილისში, რეალურად სტალკერობის დედააზრზე რომ გვესაუბრო. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, ვინც გვიყურებს. თვითონ ჩერნობილში წასვლის იდეა ალბათ ბავშვობიდან მქონდა მე, ზოგადად ბავშვობაში მომწონდა მსგავს ტიპის ადგილებში თამაში, იმიტომ რომ არისო ბევრი ხალხი, არისო ხმაური და სულ რაც ჩემი თავი მეგონა, რაც თამაშის პერსონაჟად. მე ხა სკოლის შემდეგ იქ უნივერსიტეტის სამსახური რაღაცა და მოკლედ ვერ ვიცლიდი მაგისთვის და მე რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ Facebook-ზე დასკროლვისას საომიგდო რეკლამა ერთ-ერთ ქართული გვერდის, სადაც მიტოვებული ადგილები იყო ნაჩვენები და საკმაოდ დამაინტერესა, იმიტომ რომ გამიკვირდა, რომ თუ ჩემს გარდა კიდევ ვიღაცას საინტერესებს ეგ თემატიკა. ხო და დავიწყე ხომ აქ სურათების დათვალიერება და პარალელურად YouTube-ზეც უყურებდი. იქ უცხოელი იყო ერთი Explorer's Josh, ყველაზე ცნობილი YouTuber-ი იყო, ვინც მიტოვებულ ადგილებში დადიოდა და პოსტსაბჭოთა ქვეყნებში იყო ერთი არხი urban tourism-ი, მან და ერთი პეტერბურგელი ბიჭი იყო, დადიოდა მიტოვებულ ადგილებში, მათ შორის ჩერნობილშიც. და ნელა-ნელა დავიწყე ძებნა იმ ხერხის, თუ როგორ შემეძლო წასულიყავი ჩერნობილში. მადლო მოგეხსენება, ორი გზა არის, როგორ შეგიძლია წახვიდე. პირველი არის იყიდო ექსკურსია, ლეგალური. ლეგალურს და არალეგალურს გულისხმობ, ხო? ხო, სადღაც დაახლოებით 120 ევრო ღირს ერთხიანი ექსკურსია და უბრალოდ მოყავ ხარ მარშრუტკით, დაგათვალიერებინებენ ერთ-ორ რაღაც ნაგებობას და ისე ბრუნდები კიევში. ეგ ვარიანტი ბუნებრივი არ მაწყობდა. მეორე ვარიანტი იყო, არალეგალურად უნდა შემოსულიყავი მაგ ჩერნობილის ზონაში, გაგევლო სადღაც დაახლოებით 50 კილომეტრი ფეხით, ღამით, ტყეში, გეძინა იმ მიტოვებულ შენობებში და რა თქმა უნდა, საკვები პროდუქტები და წყალი იმდენი ქონოდა ამ ყველაფრის მარაგი, რომ გეყოს დაახლოებით 1 კვირა. ხო და პირველ შემთხვევაში დაგვაკლდა კიდევაც საჭმელი ვერ გავთვალეთ ნორმალურად და მეორე თუ როცა წავედი, მან უკვე იმდენი ნაცნობობაც მქონდა, რომ იქ საჭმელს უკვე თავდით და მოქონდათ და პრაქტიკულად გლოვოს ვარიანტი ნახეთ მან. არალეგალურს რომ შეეხე,
ამ ყველაფრიდან, ნუ, არალეგალური გულისხმობს ამათალ დამცველებთან რაღაც პრობლემების შექმნას. პირდაპირ კავშირში ხომ? რამე მსგავსი ინციდენტი თუ შეგვიგმნია იგივე ჩერნობილში და ანუ რამდენად უსაფრთხოა რომ მაგალითად ერთ დღესაც გაიღვიძო და აღმოჩნდე მაგალითად გისევსებს მიღმა. იცი როგორ არის უკრაინული კანონმდებლობა არის საკმაოდ ლოიალური სტალკერების მიმართ, იმიტომ რომ ნუ ჩერნობილში რომც დაგიჭირონ ესეთ არალეგალურ ექსკურსიაზე, ხო, ჯარიმა არის, ნუ ძალიან პატარა, ნუ ლარებზე რო გადავთვალოთ, გამოდის სადღაც ნუ 80-დან 100 ლარამდე. და ნუ რეალოთ ეს არ არის ისეთი დიდი თანხა, რომლის გადახდაც გიწევს იმის გამო, რომ სცადო შენი დაათვალიერო და თუკი ყველაფერს სწორად აკეთებ, რა თქმა უნდა, იმის შანსი, რომ ანთ სამართალდამცავებმა დაგაკავონ, არის მინიმალური. ეგე არ ამხოლოდ ჩერნობილს ეხებოდა პრინციპში ჩემი კითხვა, ზოგადად ანუ სტალკერობის იდეა არის ის, რომ არალეგალურად შეხვიდე ადგილებში, ნუ ეგეთი შტაბეჭდილება დამჩა შენი ნალაპარაკებიდან. შესაბამისად, ანუ ყოფილა ისეთი ინციდენტი, რომ შემთხვევა რომელიმე ადგილის დალაშქვრის დროს, ასე ვთქვათ, ჭყალებში სტალკერი გისოსებს მიღმა აღმოჩენილა? ზოგადად კი, ახლა გააჩნია რა ტიპის ობიექტს შეეხება შენ როგორ წესია. ანუ არიან ისინი, ვინც შეიძლება ძალიან რა სტრატეგიულ გასაიდუმლოებულ ადგილში ჩავიდნენ, მაგალითად აი მოსკოვის მეტრო არის, ნუ აი ყველაზე კაცარად დასჯადი მაგალითად ადგილი ამისთვის და რა ვიცი, იქ ჯარიმებიც არის გათვალისწინებული და რა საშინელი ანუ სანქციები, მაგალითად იგივე უკრაინაში მსგავს ტიპის ადგილაში რომ შეხვიდე, საერთოდ არ არსებობს არანაირი კანონი. საქართველოში ახლა რაც შეეხება, მე ძირთადად ვდივარ ისეთ ადგილებში, სადაც არ არსებობს ღობე, არ არსებობს კარი, ანუ მე რაიმე ხელსაწყოს გარეშე შევძლებ ამ ტერიტორიაზე შესვლას და გამოსვლას. პირველ რიგში მაყურებლებს ვეთყვი, რომ ჩერნობილის შესახებ ლოგების ნახვა შეძლებთ ალექსის არხზე, რა თქმა უნდა, უნდა გადახვიდეთ, ჯერ გამოიწეროთ მისი არხი, რადგანაც უფრო მეტი мотиваცია გქონდეს მას, რომ მეტი ვლოგები გადაიღოს და ჩემი სახით არ დაკარგოს მაყურებელი, რადგანაც ერთგული მაყურებელი ვარ, ძალიან მიყვარს მისი არხი. რაც უფრო მეტი მაყურებელი ეყოლება ალექს, მით უფრო მეტი мотиваცია ექნება, რომ უფრო და უფრო მეტი კარგი ვლოგი შემოგთავაზოს სხვადასხვა საინტერესო ადგილებიდან. რა თქმა უნდა, ჩერნობილის ვლოგების სერიაც უდევს არხზე, შეგიძლიათ დაიწყოთ პირველი მოგზაურობიდან და მეორე მოგზაურობით დაასრულოთ და არა მხოლოდ ჩერნობილი. კიდევ ერთი, ალექს, კიდევ თუ აპირებ ჩერნობილში მოგზაურობას, საფრთხეების შესახებაც რომ მოგვიყვე, რა ტიპის საფრთხეებს გადააწყდი მოგზაურობისას, რა ტიპის პრობლემებს გადააწყდი და აი მაგალითად მე რომ მოვინდომო დღეს წავიდე ჩერნობილში, ნუ დღესაც წავალ ამ კოვიდის გადამკიდე, მაგრამ მაინც. კი, ეს არის ჩემი უცვლელი ლოზუნგი, თუ კი არა გაქვთ შესაბამისი გამოცდილება ან თან არ გყავთ ვინმე გამოცდილი ადამიანი, ნუ მსგავს ადგილების დათვალიერება შეიძლება საკმაოდ ფატალურად დასრულდეს, იმიტომ რომ ნუ რო გადავდოთ თუმდაც იქ პოლიციის და რაღაცა ისეთი თემა, მან არის რადიაცია, რომელიც საკმაოდ მავნე არის ორგანიზმისთვის და გჭირდება შესაბამისი ხელსაწყო, რომ იცოდე თუ რამ ხელ რადიაციის ზონაში იმყოფები, რომ იცოდე დაახლოებით რამდენი ხნის გატარება შეგიძლია ამა თუ იმ ადგილას. უნდა გქონდეს ძალიან კარგი ნავიგაციის უნარი, იმიტომ რომ არის უზარმაზარი ტერიტორია, ნუ თვითონ ჩერნობილის ზონა არის, ნუ რო შევადაროთ საქართველოსთან არის, ნუ კარგი კახეთის ხელა რეგიონი. და წარმოიდგინე ხლა შენ მანდღამით როცა მოძრაობ, უნდა იცოდეს სად მიდიხარ, როგორ მიდიხარ, იმიტომ რომ არის უამრავი ჭაობი, უამრავი გზა არის, უამრავი ბილიკი და უნდა იცოდეს სად მიდიხარ. და თუ არ ყავს შესაბამისად მცოდნე ადამიანი, ვინც შენ წაგიყვანს მაქსიმალურად უსაფრთხო მარშრუტით, შეიძლება დაიკარგო კიდევაც. ჩერნობილიდან უკვე ფიქრობ ჯობია გადავინაცვლოთ ევროპისკენაც, როგორც ვიცი ევროპაში ხარ მსგავსი სტალკერული მისიით ნამყოფი. მე რომ მაგალითად ბუდაპეშტში ნახულობდი ქალაქის ცენტრალურ უბნებს, ალექსი მის სიღრმისეულ ნაწილებს იკვლევდა და ნუ ალექს რომ მოგვიყვე მაგ მოგზაურობის შესახებაც, რატომ არ ნახე მაგალითად ბუდაპეშტის ზემოდან და ამჯობინე მისი ქვედა ნაწილების, ასე ვთქვათ, ბნელი ნაწილების მონახულება. ზოგადად ურბანული ტურიზმი სწორედ იმას მოიცავს, რომ
გინდა დაათვალიერო ისეთი ადგილები, რომლებიც მილიონობით ადამიანის თვალისგან არის დამალული. თუმცა ეს რა თქმა უნდა იმას არ გამორიცხავს, რომ დაათვალიერებ მაგალითად ქალაქის ესე თქვა სტანდარტულ ღირსშესანიშნაობებს, თუმცა მე ყოველთვის ვიწყებ ქალაქის ან რაიმე ქვეყნის დაათვალიერებას სწორედ აი ესეთი ურბანული მიტოვებული მიწისქვეშა ობიექტებიდან. ახლა ეს იყო ჩემი პირველი ვიზიტი წინა წლის გაზაფხულზე. ერთი მეგობარი დიგერი ყავს, ვინც მან ცხოვრობს. იყო რამდენიმე ლოკაცია, რომლის დათვალიერებაც მინდოდა, ვინაიდან იყო ახალ აღმოჩენილი და ჯერ კიდევ ბევრი ხალხი არ იყო ნამყოფი და ნუ ბუნებრივია გაკ რაღაცა შეჯიბრებითობის ასე თქვა სული და გინდა რომ ერთ-ერთი პირველი აღმოჩნდე. ნან ვინც პირველი მივა უფრო кай სტალკერია. ეგ პრინციპი. კი და უფრო კარგი შენახულობა დაგხვდება მაგ ობიექტზე, იმიტომ რომ ყველა ვინც დადის ხოლმე ასე თუ ისე ვიღაცა რაღაცას აზიანებს და იპარავს და საბოლოო ჯამშებაც არელი კედლები დაგხვდეს. ალექს, ურბანული ტურიზმი ახსენე. როგორც ვიცი, ევროპაში და არა მხოლოდ ევროპაში საკმაოდ პოპულარულია მსგავსი ტიპის ტურიზმის მიმდევრობა, ასე ვთქვათ. საქართველოში დაუბრუნდეთ ახლა, რამდენად პოპულარულია ასე ვთქვათ აქ ჩამოსულ ტურისტებში მსგავსი ტიპის ტურიზმის მიმართულება? თუ ქონია მაგალითად უცხოელი ტურისტებისგან კონტაქტი, ასე ვთქვათ, ვისაც უნდოდა ადგილობრივად ენახა მსგავსი ტიპის მიტოვებული ობიექტები? კი, ვიცი რომ ურბანული ტურიზმი საკმაოდ ფასეულია, განსხვავებულია და ამასაც თავისი სეგმენტი ყავს და თუ ყოფილა ისეთ შემთხვევა, რომ ვიღაც დაკავშირებოდა და ლოკალურად ზდომებია, რომ ენახა ჩვენი ასე ვთქვათ სტალკერული ობიექტები. მოგეხსენება, კი, ურბანული ტურიზმი უკვე საბოლოოდ ჩამოყალიბდა როგორც ტურიზმის ცალკეული ფთა და ადრე თუ რაღაც ცალკეული ინდივიდუმები დაძრებოდნენ ამა თუ იმ ადგილებში, ახლა უკვე იკრიბებიან კომიუნიტებში, ერთმანეთს ეცნობიან და აი ყველაზე ნათელი მაგალითი არის ევროპა და ну ესეთეს ქვეყნები, ну ყველაზე ესეთი აი უკრაინა მაგალითად არის პოპულარული ამ საქმეში და მანდ უკვე არის უამრავი ტურისტული სააგენტო, სადაც მიდიხარ პირდაპირ და უბნები რომ აი იქ მინდა ჩავიდე აი ბუნკერში, აი სახურავზე და ასე შემდეგ. ჩვეულებრივად უხდი ფულს. მათ აქვს რა თქმა უნდა გარკვეული შეთანხმება რაღაც ადგილობრივ ხელისუფლებასთან. ალექს, ჩერნობილიც დავიწყე და ნუ ცოტა საქართველოსკენაც წამოვიღეთ მაგ თემას. ნუ ჩერნობილი და რადიაცია განუყოფელი ნაწილებია ერთმანეთისაგან და საქართველოში როგორ არის ამ კუთხით? ანუ არის რამე ისეთი ობიექტები, სადაც შეინიშნება რადიაცია? ანუ ამ კუთხით არის რამე საშიშროება? მაგალითად საქართველოში მოგზაურონ დამწყებმა სტალკერებმა და კვალიფიკაცია აიმაღლონ, ასე ვთქვათ, და შემდეგ გავიდნენ მის ფარგლებს გარეთ, თუ ნუ საქართველოშიც რისკია რომ დასტალკო, ასე ვთქვათ, მიტოვებული ადგილები? მე როცა დავდივარ, ნუ როგორც კი ვიყიდე დოზიმეტრი ყოველთვის მსგავს ადგილებში დამაქვს თან და ზომავ რადიაციის დონეს და ნუ არ შემხვედრია რა თქმა უნდა, მაგრამ თუ შემხვდება უკვე დოზიმეტრიც შემატყობინებს და მე ამ ადგილს დავტოვებ და უკვე შესაბამისას თქვათ უწყებებს შემეხმიანები რომ აი რაღაც არის და უკვე რაღაც ლიკვიდატორების ჯგუფი უნდა მოვიდეს მან დეტალურად შეისწავლონ და თქვათ აბოიღონ თუ რამე არის და ნუ გახადონ ეს ადგილი უსაფრთხო. ალექს, შენი ვლოგები მინახავს მიტოვებულ სამხედრო ბაზებზე. არ არის რისკი შემცველი მსგავს ლოკაციებზე მისვლა? მაგალითად ან აღმიარ იყოს ძველი დატოვებული ნარჩენი სადმე, იგივე ჩვეულებრივად სტრატეგიული ობიექტი არის და სახელმწიფოსგან თუ არის პრობლემა რომ მსგავს ადგილებს სტალკავ? თუნდაც ბოლოს რაც მახსოვს შენი ვლოგი იყო კახეთში, ხო, შირაქის ველზე რომ ავიაბაზა არის, მანდ დასტალკე, ასე ვთქვათ. ნებისმიერი ასე ვთქვათ სასტალკერო ლოკაცია გარკვეულ საფრთხეებთან არის დაკავშირებული. ну в любом случае, ახლა ის სამხედრო ბაზები აქ რაც გვაქვს საბჭოთა დროიდან დარჩენილი, ну არ მიტოვებული, ახლა არ ვიცი ზუსტად ვის ბალანზე არის და როგორ, მაგრამ არ აქვს ღობე, არ აქვს რამე დამაბრკოლებელი ელემენტი, რომ შენ შეგიძლია მან შეხვიდე, დადიან ჩვეულებრივად მანდ მწყემსები, ძროხები, ცხენები და ახლა ну თუ უკვე ესეთი სიტუაცია არის, ბუნებრივია შენი მანდ ყოფნაც, ну არ არის არანაირად ფიქრობ რამე კანონთან პრობლემაში შესული.
შირაკის ავიაბაზა მართლაც საინტერესო არის, იმიტომ რომ არის საკმაოდ დიდი და საკმაოდ საინტერესო ლოკაცია. ახლა ძალიან ბევრი ლეგენდაც დადის მაგაზე, რომ არის იქ მიწისქვეშა რაც 40 კილომეტრიანი გვირაბი და რაღაცა მაშინელი რადიაცია ყველაფერი და ნუ ბუნებრივია, როცა ადგილობრივებს ესაუბრები, ისინი ყველაფერს გიყვებიან ამას და ну, როცა არა გაქვს ზუსტი ინფორმაცია, გინდა თუ არა დადიხარ და მაგათ ნათქვამზე უკვე ამოწმებ და ადარებ, ანუ რამდენად შეესაბამება რეალობას, რამდენად არა. იქ რა თქმა უნდა იყო დაახლოებით 4 მიწისქვეშა ბუნკერი. თუმცა ყველა იყო სრულიად უსაფრთხო რადიაციის კუთხით. ან დოზიმეც არაფერი არ დაუფიქსირებია. შიგნით არაერთხელ შეხვედრია შინაურ ცხოველი, იქ ზაღლებიც არიან და რა ვიცი, ბუნკერის შესასვლელთან აგერ ძროხალ დგას და ბალახს ჭამს. ანუ ყოველ შემთხვევაში ეს ალბათ რაღაცნაირად გაძლევს იმის ფიქრის უფლებას, რომ ეგ არის უსაფრთხო და მაინც მიდიხარ. დანარჩენი ახლა რაც შეეხება იქ რაღაც 40 კილომეტრიან გვირაბებს და რაღაცას, მას მე ვერ წავაწყდი და ვერნაირი ინფორმაცია ვერ მოვიძიე მაგაზე. ამიტომაც, ну, ესე ვთქვათ, უაი, დავამარცხე ეს ჭორი, რომ არ არსებობს მსგავსი რამე მათ. ალექს, ჩერნობილიც დავიწყეთ და ნუ დასასრულისკენ კიდე ვისებ ჩერნობილს და ურბანულ ტურიზმს მინდა შევეხო. შენ როგორც უკვე ამ საქმეში კარგად გაწაფული, ასე ვთქვა, და როგორც ეგან ახსენე ტურისტებიც არაერთი მეგიღია საქართველოს, თუ ფიქრობ მსგავსი თუნდაც საქართველოს და რო წაიყვანო ჩერნობილში რამდენიმე ადამიანი და აჩვენო ჩერნობილი შენი გამოცდილებით? კი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი თხოვს მაგას, ანუ როგორც ასე თქვა, სამეგობროდან, ასე თქვა, კომერციული კუთხითაც, ანუ მე პრობლემა არა მაქვს, როგორც კი გაიხსნება საზღვრები და დაწყნარდება კორონას თემა, მე დიდი სიამოვნებით შევძლებ მან ტურისტების წაყვანას. მაქვს უკვე შესაბამისი რაღაც გამოცდილებაც და ნაცნობობაც, რომ ასე ვთქვათ, კომფორტულად და უსაფრთხოდ შევძლო მან ადამიანების ტარება, თუმცა ისევ და ისევ ის იქნება არაოფიციალური ექსკურსია და ვერანაირ გარანტიას ვერ მივცემ, ვთქვათ, მომხმარებელს, რომ იქ ვიღაცა სამართალდამცავი არ დაგვადგება. ანუ ეგ ზოგადად ყოველთვის ადგილ პრიობებიც გაფრთხილებენ, რომ აი მივდივართ, მაგრამ ნუ მაგისტვის იყავი მზად. საქართველოს შემთხვევის კიდე უფრო მეტად გამორჩეული დასასტალკი, ასე თქვა, ადგილი რომელია? შემთხვევის ძალიან დიდი აღმოჩენა იყო თავის დროზე წყალტუბოჭია თურა, იმიტომ რომ ერთ ძალიან პატარა მიწის ნაგლეჟზე იყო უამრავი მიტოვებული ადგილი, თან სხვა და სხვა თემატიკის, იქ სანატორიუმი, სალანტყოფო ქარხანა, საბაგირო და ყველაფერი რაღაცა ერთად დაახლოს. ბოლო პერიოდში კიდე იქ შირაკის ავიაბაზა იყო და კიდე ერთ ძალიან საინტერესო იყო ჩემი აღმოჩენა, მიტოვებული სალანტყოფო იყო ქალაქ ადიგენში. და ანუ უბრალოდ შიგნით იყო დატოვებული ყველანაირი მედიკამენტი, ავეჯი, ყველაფერი და ანუ რაღაც ისეთი აუთენტურობის შეგრძნება დამრჩა და ძალიან მომეწონა. ალექს, კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვა ისევ და ისევ საქართველოს თემაზე. როგორც ვიცით, უკვე ძალიან ბევრი მიტოვებული შენობა, შესაბამისად მიტოვებული და ამორტიზირებული შენობა არ არის კომერციულად მომგებიანი და ნუ შენგან უკვე ვიცით ის, რომ ურბანული ტურიზმის საშუალებით შეიძლება მოხდეს ისე, რომ საკმაოდ კარგი შემოსავალი მიიღოს როგორც სტალკერმა, ისე მაგალითად იმ ობიექტის მეპატრონემ, ეს იქნება სახელმწიფო თუ კომერციული ჩვეულებრივი ფიზიკური პიროვნება. როგორ წარმოგიდგენია ეს ყველაფერი, როგორ შეიძლება შეიფუთოს, ანუ ვინ უნდა აიღოს ამის შესახებ პასუხისმგებლობა, რომ ორგანიზება გაუწიოს და შეფუთოს ეს როგორც ტურისტული პროდუქტი და გაიყიდოს? არის საქართველოში ჯერ კიდევ ესეთი ობიექტები, რომლების გადაკეთებაც შეიძლება რამე თქვათ урбанул аттракционат, თუმდაც უამრავი მიწისქვეშა ბუნკერი, რომელიც ჯერ კიდევ კარგ გომარეობაშია და რაღაც ინვენტარი წყრია. მაგალითად ევროპაში და უკრაინაში არის უამრავი მუზეუმი, ცივიუმის მუზეუმი, საკმაოდ ესეთი თემატური რაღაცა გასართობი იქ ბარებიც და რაღაცა, რომელიც სწორედ ამ ბუნკერებში არის გაკეთებული და ნუ ასე ვთქვათ, ამ ლოკაციებს აძლევს მეორე, ასე ვთქვათ, სიცოცხლეს და სიმართლე გითხრა, არც თუ ისე კი ევროპაში მაქვს მე ნანახი სხვადასხვა ეს ბუნკერები, კაფეებია და მსგავსი ატრაქციებია გაკეთებული, იგივე მეორე მსოფლიო ომის დროინდელ დიდი ბეტონებით ნაშენებ ბუნკერებში, რაც საკმაოდ ისეთი ეფექტური სანახავია და
არაორდინალურია ჩემი აზრით. წარმოიდგინე მიწაში ჩაფლული ბუნკერები და შიგნით კაფეები, ბარები, საკმაოდ ეფექტურია და ვფიქრობ საქართველოს ვარიანტშიც საკმაოდ გამართლებულიც იქნებოდა. ალექს, მოდი ნენელა უკვე დასასრულისკენ წავიდეთ და 1-2 სიტყვითაც რომ მითხრა შენი სამომავლო გეგმების შესახებ, ნუ კოვიდის შემდეგ, თორე კოვიდამდე რამის დაგეგმას აზრი არ აქვს. რა გეგმები გაქვს, საიტკენ გაქვს გეზი აღებული და რას ურჩევ ასევე დამწებ სტალკერებს? ბუნებრივია, ახლა არავინ არ იცის როდის მორჩება ეს პანდემიის თემები და ნუ იმედია მალე მორჩება და შეიძლება რაღაც პროექტების წამოწყებას, თუნდაც იგივე ტურისტული სააგენტოს შექმნას და თქვათ ესეთი урბანული ატრაქციონების გაკეთებას, იქნება ეს რამე მუზეუმის თემა ან კიდევ რაიმე მსგავსი, მაგაზე ნუ ძალიან ბევრი სამუშაო იქნება ჩასატარებელი. რაც შეეხება იმათ, ვინც ახლა იწყებს რომიალს, ნუ ბუნებრივია, მე არავის არ ვურჩევ ისე, რომ აი მიდი ნახე მაგარია, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საფრთხეებთან არის დაკავშირებული. ნუ პირველ რიგში ნაკლები რისკი და აუცილებლად უნდა შეასრულო ყველა ის პირობა, რომელიც მე მაგალითად page-ზეც მიწერია და ყოველთვის ვიძახი, რომ არ უნდა არასდროს წახვიდე მარტო, ყოველთვის უნდა ქონდეს იქ ფანარი, რაცია, სქელძირიანი ფეხსაცმელი, იქ ობიექტზე არ უნდა იყვირო, ირბინო, იქ დაანთო ცეცხლი, რამე კაბელს მოკიდო ხელი, კი მიტოვებული ობიექტია, მაგრამ იქ არ ნიშნავს იმას, რომ შეიძლება იქ სადმე დენი არ გადიოდეს და ასე შემდეგ. ამიტომაც თუ ამ ყველა თქვათ წეს შეასრულებს ის დამწყები ადამიანი, ნაკლები შანსი არის, რომ იქ რამე მოუვა და ნუ ხედროთა გამალობაში გამოსწილებს დაუგროვდება და ნაკლებ შეცდომას დაუშვებს. ძალიან დიდი მადლობა ალექს დღევანდელ ბლოგში რომ მიიღე მონაწილეობა. პირველ რიგში ვინც დღეს გვიყურა, რა თქმა უნდა მეც მოგიწოდებთ რომ არ დაიწყოთ ზრომიალი, იმიტომ რომ მაგას შეერდება პროფესიონალიზმი, მაგას შეერდება კონდეს გამოცდილება. დღევანდელი ვლოგის იდეაც იყო ის, რომ მინდოდა გამეზიარებინა თქვენთვის აი ეს საინტერესო პიროვნება, ეს საინტერესო იუთუბერი, რომლის კონტენტიც არის საკმაოდ საინტერესო, რომელმაც იმოგზაურა ორჯერ საქართველოდან ჩერნობილში, რაც დამიჯერეთ ბევრი ვერ დაიყვეხნის ამ ყველაფრით. თუ არ გამოგიწერიათ ჯერ ალექსის არხი, კომენტარში წავფინავ და დისკრიფშენშიც ნახავ მის ვიდეოებს, ასევე ნახავთ ჩერნობილის მოგზაურობის ორივე წლის ვიდეო სერიებს ჩაუჯექით, საკმაოდ საინტერესო სანახავია. სხვანაირი თვალით დაგანახეთ ჩერნობილს და არა ისე როგორც Netflix-მა გადაიღო მაგალითად. სულ სხვა სიტუაცია ახლა ამჯერად იქ და ნუ სულ ეს იყო მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა ალექს რომ მოხვედი. ძალიან დიდი მადლობა გიო რომ დაპატიჟე. ერთგული მაყურებელი ხარ ჩემი არხის და ძალიან მიხარია ასე თქვა შენთან აი ესეთი ერთობლივ ინტერვიუ. მადლობა კიდევ ერთხელ რომ ჩაერთვე ჩემს ექსპერიმენტალურ ვლოგში. თუ არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, გამოიწერეთ მეგობრებო და ლაიქეთ ეს ვიდეო, რადგანაც მნიშვნელოვანია. თუ გაიზიარებთ ფლადუკეთესი, რადგანაც უფრო და უფრო მეტი ნახავს და უფრო და უფრო მეტი мотиваცია მექნება მეც რომ გაგაცნოთ ბევრი საინტერესო პიროვნება და ჩავწერო ბევრი საინტერესო ვლოგი. სულ ეს იყო მეგობრებო და აგემშვიდობებით, შევხვდებით ძალიან მალე უკვე შემდეგ ბლოგში.